მოგესალმებით, ტრადიციულად 12 საათზე ჩვენ ისევ ეთერში ვართ. დღეს პარასკევია, ვისაუბრებთ კულტურაზე, ვინაიდან ძალიან ცხელი ამბები ხდება, როგორც თეატრალური ფესტივალების მხრივ, ასევე ყველა თეატრი ახლა ხსნის სეზონს და დღეს სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ სხვადასხვა სტუმრებთან. არა მარტო სეზონს, იწყება საჩუქარით. Театралური ფესტივალი. Პარასკევი დღეს გვაქვს ძალიან თეატრალური, იმიტომ რომ ვილაპარაკებთ საჩუქარზე, ვილაპარაკებთ საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალის დახურვაზე, იმიტომ რომ ბოლო სპექტაკლი აჩვენეს ქართული შოუკეისიდან. გვეყოლებიან რუსთაველის თეატრში, ისევ არის განახლებული ჩვენება სპექტაკლის სულიერი არსებები. Და რეჟისორზე გამახსენდა, ჩვენ ყოველდღე ჩანვართ კადრში, ეთერში და მე მინდა მაყურებელს ვანახო ჩვენი რეჟისორი. ეს არის ერთ-ერთი აი ესეთი რეჟისორი ყავს. ერთი 10 წლის წინანდელი ყდა და ჩვენი რეჟისორი იყო ყდა. ზურა გვაჩვენე საკუთარი თავი. კეთილი. კარგი, მოდი დრო ვნახოთ უკვე სიუჟეტი და შემდეგ დავბრუნდებით სტუმრასთან ერთად. სტუმრებთან. რეალურ და გამოგონილ სამყაროში არსებობა. სიცოცხლის დაუსრულებელ სიზმრად ქცევის შეგრძნება. კომიკური რეალობა, რომელიც ტრაგიზმში გადადის. ამ პირიქით, ტრაგიზმი კომიკური შეფერილობით. სისკენ წამიხეთ, ფურიებო, ცრემლი, დავფერეთ. მეწმედის წერის ქალღმერთების მომეცით ხლართი გადამიღეთ. დავით დოიაშვილი შექსპირის შუა ზაფხულის ღამის სიზმარს სრულიად ახალი ინტერპრეტაციით გვაჩვენებს. ზაფხულის ღამის სიზმარი ძალიან ვარიანტი არსებობს. ეს ის შემთხვევა, როდესაც დავით დოიაშვილმა აბსოლუტურად რადიკალურად ამოატრიალა. ანუ უმეტეს შემთხვევაში თუ ხდება ეს სიზმარი მაინც რაღაცა უფრო ისეთ ფანტასტიურიან რაღაცას ფერიებია ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი ფერებია. ამ შემთხვევაში აბსოლუტურად მოხდა, რომ ჩვენ ავიღოთ როგორც ზაფხულის ღამის კოშმარული სიზმარი. იმდენად სწრაფად ხდება მოქმედებები და იმდენად რაღაცა უცნაური და წარმოუდგენელი რაღაცა გიდგება წინ, რომ ვერ ასწრებ იმის აღთქმას. ზაფხულის ღამის სიზმარი უილიამ შექსპირის შემოქმედებაში ყველაზე რომანტიულ და პოეტურ კომედიად მიიჩნევა. ზღაპარი ადამიანურ ბედნიერებაზე, რომელიც სავსეა გამოგონილი არსებებით და არარეალური მოვლენებით. სად მთავრდება რეალობა და იწყება სიზმარი, ამის გარკვევას პიესის გმირები თითქმის 3 საათის განმავლობაში ცდილობენ. ანუ ეს ისეთი მომენტია, რომ შესაძაც სიზმარი ხდება რეალურად. ან რეალობა სიზმარი, ან რეალობა სიზმარი. და ყველას ჰქონია ალბათ ეგ მომენტი ცხოვრებაში და მქონია რა, ზოგადად ბევრი რაღაცა ერთმანეთში იჭრება ხოლმე. და შესაბამისად ხანდახან რაღაცებში გვიჭერს რა გარკვევა, გამოძრომა და ეს ალბათ კანონზომიერიცაა. ხო, საცირამდვილეა, სად ტყუილი, სად მართალი, შენთვის სად მართალი ხარ, სად არა ხარ მართალი. ზოგი მოვლენა რჩება პასუხ გაცემული, ზოგი პასუხ გაუცემელი. საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი მუსიკისა და დრამის თეატრში სწორედ ამ სპექტაკლით დაიხურა. ამავდროულად გაიხსნა თეატრის ახალი სეზონი. დასი წლის განმავლობაში უამრავ პრემიერას გეგმავს. ის არის რომ ამ სპექტაკლით გავხსენით სეზონი, იმიტომ რომ მე თვითონ რომ ჩვენ თეატრში ერთ-ერთი საუკეთესო სპექტაკლია. ძალიან მიყვარს, ძალიან დიდი შრომა ეჩადებული და როგორც თქვენ ნახეთ, მაყურებელი მე მგონი ამ ყველაფერს ტაშით გვიფასებს ხოლმე და დღესაც არ გვაკლდა ის დაფასება ტაშით. ნახოთ მაყურებელი რა სიტყვის, იმიტომ რომ დღეს იყო შოუკეისი დავხურეთ თბილისის ნაციონალური ფესტივალი და იყვნენ ბევრი პროდიუსერები სხვადასხვა ქვეყნიდან.
ავი ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოეწონათ. თან რაღაცა ჩემთვის დღეს ასმაგად საპასუხისმგებლო იყო, იმიტომ რომ პრემიერა მქონდა. მე შემოვედი ამ სპექტაკლში, არ ვთამაშობდი და დღეს პირველად ვითამაშა და მოვკვდი. ეხლა და თუ რაღაც არ მოგეწონათ პაპატიეთ, იმიტომ რომ იმიტომ პაპატი. Реалоба, რომელშიც ვცხოვრობთ დავით დოიაშვილის თქმით, ბუნდოვან სიზმარს ჰგავს. Რეჟისორი ამბობს, რომ მას ბევრი სათქმელი დაუგროვდა. Сюжетის შემდეგ ჩვენ შემოგვიერთ და ბატონი დავით დოიაშვილი, სწორედ ამ სპექტაკლის საფხურის ღამის სიზმრების რეჟისორი და ასევე მუსიკისა და დრამის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი და მართველი. თქვენ დირექტორები ქვიათ ეხლა. ეხლა უკვე დირექტორი. გილოცავთ პირველ რიგში სეზონის გახსნას და თან ვიცით რომ გასტროლიდან დაბრუნდით სულ ახლა ხანს. ჯერ გასტროლიდან რომ გასტროლზე მადლობა, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მოუნიჭით თქვენს გილოცავთ ამ ამ სტუდიას პირველად ვარ და ძალიან მიხარია. მესამე ძალიან მიხარია რომ ასეთ დროს კულტურას ვუთმობთ ამ ხელა დროს. ეს ძალიან დიდი შეფეთობა და ძალიან მიხარია რომ აქ ეს ხდება. რაც შეეხება ჩვენ თეატრს, თვით როგორ არის რაღაც, ხო, დაბრუნდით ახლა გასტროლიდან, ვიყავით ვილნიუსის საერთაშორისო ფესტივალზე, რომელიც მგონია რომ ერთ-ერთი ძალიან კარგი, მგონია მე რა მგონია ესე არ ძალიან მაღალი აკლასის ფესტივალია. სადაც აბსოლუტურად ჩემთვის ყველაზე საყვარელი რეჟისორები, ნეკროშუსი, კორშუნოვასი, სხვები და სხვები იღებულობენ მონაწილეობას და ნუ ძალიან კარგად წარდგა მაკბეტი ამ ფესტივალზე. შემდეგ უკვე ახლა ჩამოვედით, დავბრუნდით, გავხსენით სეზონი და სიემზადება ასევე სამი გასტროლისთვის, ერთი იქნება კარმენი წავა ბუდაპეშტში, შემდეგ წავა კიდე სადღაც აღარ მახსოვს და დეკემბერში მიდის ნიუ-იორკში. რომელიც წავა ნიუ-იორკში უკვე, ასე რომ ნუ ეს იანვრამდე დაახლოებით საგასტროლო ესეთი გეგმებია. მანამდე კი გვაქვს ძალიან ბევრი პრემიერები დაგეგმილი და ძალიან მიხარია ჩვენ თეატრს აქ ესეთი რაღაცა ტრადიციასავით გადაიქცა უკვე ორი წელია თუ მესამე წელია ამას ვაკეთებ. ძალიან ფართოდ გავხსენით კარი ახალგაზრდა ნიჭიერ ჩემი საზრით ნიჭიერებს, ამ შემთხვევაში სუბიექტური ვარ, ნიჭიერ ახალგაზრდებს, რეჟისორებს, რომელსაც მე მახსოვს თქვა ეს გზა, რომელიც მე პირადად გავდიოდი, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამ დროს გზის გაკაფვა და თუ ვიღაცა ძალიან აქტიურად არ დაგეხმარა, არ შემოგთავაზა რაღაცა სივრცე, გარკვეული მატერიალური დახმარება, რომლის განშეც სპექტაკლი არ იდგმება, ძალიან ძნელი იქნება. ამიტომაც რაღაცებს ეს მეტნაკლებად ვცდილობთ და 4 პრემიერა გვექნება იანვრამდე. თქვენი თეატრი მართლაც გამოირჩევა ამ ნიშნით. ხო და ნუ ძალიან მიხარია ეგ, იმიტომ რომ ძალიან კარგი რამეა, როგორც ახალგაზრდები შემოდნენ, ეს ნიშნავს, რომ სისხლი იცვლება და ძალიან ძალიან აქტიური ხდება თეატრი, იცვლება მაყურებელიც. ყველა ახალგაზრდა თეატრს მოყავს თავისი რაღაცა სეგმენტი, რომელიც ძალიან საინტერესოა და რა ვიცი, აი ხლა დღეს გავხსნით სეზონს დათო პაპავა გურჯის. ეს არის არჩევლებრივი, ძალიან კარგი რეჟისორი. გეწევა. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია, თუ გეწევათ, კიდევ უფრო მიხარია. სპექტაკლით ცეცხლსახოვანი Fireface ეს ქვია, რომელიც ძალიან უცნაური და სკანდალური პიესაა, ძალიან სკანდალური პიესაა. ამ პიესამ ძალიან ბევრი ნებათაღელვა გამოიწვია ჯერ კიდევ ევროპაში, თუმცა გამგონია რომ არსებობს რაღაცები, არ უნდა არსებობდეს საქართველოსში რაღაც აბუდადებული თემები და ამაზე თავისუფლად შეიძლება ახაც ლაპარაკი და თუმცა არსებობს და სპექტაკლს ცოტა მოგვიანებით დაუბრუნეთ, როცა თვითონ რეჟისორი შემოგვემატება და ახალგაზრდების სათქმელზეც მე ვილაპარაკოთ და ტაბუების დარღვევაზე, მაგრამ მანამდე სიუჟეტში იყო რომ თქვენზე იყო ესეთი ფრაზა რომ დაგიგროვდათ სათქმელი და ეს სათქმელი თქვით საფხურის ღამის სიზმარში. რა იყო ეს სათქმელი? აა ვიცი რა არის ეს, ძალიან ძნელი. თქვენ ახალგაზრდა რეჟისორი ხართ და საკუთარი არ ჯერ კიდევ მაგრამ ძალიან მადლობა, მე ვიტყოდი. იცით რა შეიძლება საქმე, სათქმელი ხო ძალიან მიჭირ, ყველაზე მეტად მიჭირს, როდესაც რაღაცა სპექტაკლს გავ ჩამოვაყალიბო სათქმელი. ყველაზე მეტად მიჭირს. აი იმდენად ბევრია თუ რაღაცა და თუ ზუსტად ერთ სიტყვაში ლოზუნგურად გამოვთქვი,
მიხვდი ხვდები რომ ეს სპექტაკლი არ უნდა დავდგა იმიტომ რომ ესე იგი ხო ახო რეალიზუნკე ხო თითქოს თქვი უკვე და იმ ну, როგორც ვთქვა, ქალს ვერ უხსნის სიყვარულს და ძალიან ბევრი სიტყვები ჭირდება ამისთვის რა. დაუმტკიცო როგორ გიშენი გრძნობა გამოხატო თუ რა. თუ ძალიან მარტივად ერთ სიტყვაში აუხსენ სიყვარული, ნიშნავს რომ არც გიყვარს ალბათ. ну, რაღაც შედა რა სპექტაკლის დადგმა სიყვარულის ახსნა. ხო და ну, ალბათ რაღაც ესე საქმელი, ну, ეს სუ ესე ალბათ ყოველას ესე აქ მეც არ ვარ ამ შემთხვევაში რაიმე განსხვავებული. რაღაცა გროვდება, გროვდება ბევრი ერთად და მე რე უცებ რაღაცა ფორმაში ეს შაისხმება და ხან გამოდის კარგი ხან არ გამოდის მაგრამ ნახო ზე გადაწყვეტა ცოტა სხვანაირია სპექტაკლს ანუ პიესა ცოტა სხვანაირად გადაასხვაფერეთ ასე თქვა არ გადაასხვაფერე არაფერი საერთოდ არაფერი არ შემიცვლი ამ პიესაში უბრალოდ ძალიან დიდ ხანს მე თვითონ ფიქრობდი სანამ ამ პიესას დავდგები კარიერაღაცნაირად ორი ნაწილისგან შედგება ეს პიესა ეს არის აი ამ ახალგაზრდების ხაზი და არის მსახიობების ხაზი სანამ ყველგან სანამ წინახია ეს ხდება ხოლმე რომ ეს ორი თითქოს ორი სხვადასხვა სპექტაკლია შექსპირს აქ ესეთი რაღაცები ძალიან ხშირად იყენებს ესეთ რაღაცას. მაგრამ თავური გაზლებს საშუალებას რომ ყველაფერი გააკეთო აბსოლუტურად. შეიძლება იქნება წაწყვეტა. ეს სიყვარულის ახსნაზე გამახსენდა მე მგონი თუ არ ვწდები შექსპირის სიტყვები ანამდვილად რომ სიყვარულის ახსნა ყველასთვის ერთნაირია, გააჩნია ვისი ბაგეებიდან მოდის ეს ახსნაო და ნუ ამ შემთხვევაში თქვენ შექსპირი დადგით და აი თქვენებური ინტერპრეტაცია მართლა სპექტაკლის ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ პიესის უპროსტორეთ. იმიტომ რომ ეს საყვარელი პიესა არის ბევრი ძალიან საყვარელი პიესაა ხო მე დადმე ჩემ პედაგოგმაც ის ძალიან დიდი მადლიერი ვარ საერთოდ რომ ამ პროფესიაში აღმოჩნდა ბატონ მიხეილ თუმანიშვილი თუმცა მე მისი სტუდენტი ვიყავი ამ პიესაზე მუშაობდა და მახსოვს ძალიან კარგად ეს პერიოდი არის ჩვეულებრივი სპექტაკლი იყო ბატონ მეც მეთამაშია პაკი სკოლის პერიოდი რა მაგარი თამაშია ну მით უპროა იყო ხედავთ აქედან გამომდინარე რა ვიცით ну ჩვენ დავაკეთეთ რაღაცა ჩვენეული ვერსია უფრო ეს ყველაფერი შევეცადეთ რომ მართლა სიზმარი ყოფილიყო მაგრამ არა როგორც dream როგორც ოცნება მე როგორც რაცა ცოტა ისეთი кошмарული სიზმარი სადაც ცოტა გეშინია და რო იღვიძებ ვერ ხვდები ეს რეალობა იყო თუ არა რეალობა იყო იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები რომელიც ამ პიესაში მართლა ხვდება თითქოს პასუხგაუცემელი რჩება და ეს ის შეგრძნება, როცა დილით იღვიძებ და ვერ ხვდები ის რაც დაგესიზმრა, ეს დაგესიზმრა თუ ძალიან რეალური იყო. და ჰორორი ჟანრისკენ გადაიხარე. ну, ყოველ შემთხვევაში, თათ ჰორორისკენ თუ არა, ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ეს სენსიტიურობა, რომელიც ამ პიესას აქვს, რაღაცნაირად მივიდეს მაყურებელზე. და მე მაინტერესებს საუკუნეებით ადრე დაწერილ პიესას. აი ჩვენ თანამედროვე ადამიანებს იგივე პრობლემები შეიძლება არ გვიდგას, ხო? რაც თქვა იქ იგივე პრობლემა ხო მაგრამ შეიძლება ალბათ ზოგადად ვამბობ აი როგორ ახერხებთ რომ აი როგორ იწება ეს ყველაფერი აი მაგით მითხრა როგორ იწებთ აი სპექტაკლზე მუშაობას აი ეს მესიჯები სათქმელი რაც გაქვთ იცი რა არის აი საიდან საერთოდ ამბობენ რომ არსებობს 33 სიუჟეტი და მეტი არაფერი არ არსებობს და ამ 33 სიუჟეტის ირგვლივ ტრიალებთ ყველა აბსოლუტურად ხო ანუ ძანაც რომ ვეცადოთ თუ მათემატიკურ სქემამდე დავალთ ბოლოს რჩება ეს სიუჟეტები ასე რომ ეს ბუნებაში არაფერი არ იცვლება. მე მართლა მჯერა რომ არ იცვლება სიყვარული. მგონია რომ ალბათ მე-16 საუკუნეში ისევე უფეთქავდათ გული თუ ისევე უძგერდათ გული თუ ისევე მოწონდათ თუ შეიძლება იცვლება ხარისხის ფორმები და დამოკიდებულებები. ეს აბსოლუტურად სხვა რამეა, მაგრამ თავარი ფასეულობები რომელიც არსებობს, მე არ მგონია რომ იცვლება. აქედან გამომდინარე საერთოდ არ არის პრობლემა, აიღო ძველი კლასიკური პიესა, გაიღო როგორც პრიჩა ან იგავი იმაზე, რაზეც გინდა რომ დღესდღეობით ილაპარაკო. საერთოდ მე ყოველთვის გაურბივარ და არ მიყვარს როცა რაღაცას პირდაპირ მიმანიშნებენ, თუმცა ესეც ძალიან კაი არტია. ხო, ну, მე მომწონს მაიაკოვსკი ზოგადად, თქვა სიტყვაზე, მაგრამ მაინც და მაინც არ მხიბლავს что-то кое хорошо и что-то кое плохо. როცა ესე ზუსტად მიმითითებენ რაღაცაზე და უფრო მე მაიაკოვსკის შემთხვევა ალბათ არის. მე მაგალითი, იმიტომ რომ ამ ადამიანს აქვს სხვა არა, არა მარტო მაგიტომ, სწორედ მაგიტომ მოვიყვანე მაიაკოვსკი, იმიტომ მე მგონია რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რანგის პოეტი რომ თქვა რუსულ მე მგონი მაინც მაიაკოვსკის შემთხვევაში დროსთან არა მარტო ვიფიქრეთ მაიაკოვსკის სცენაზე ატა ჩვენთვის ძალიან საინტერესო ძალიან საინტერესო უბრალოდ შესაბამისი თარგმანი ალბათ ძალიან რთულია მე კარს გავაღებ ოჰო დევიც ხო და აქედან გამომდინარე რა ვიცი ყოველთვის ვფიქრობ ხოლმე რომ ის გავაკეთო და ცოტა პრიჩა
რაღაცაზე. იგავი დღევანდელ დღეზე. აჰა. შემოგვერთეთ ჩვენ დათო პაპაო. სასიო გამარჯობათ, მოგესალმებით. მადლობა. არ ვიცი, საით უნდა დავიჯდა. დაბრუნდით. წინა სტატიის ბატონი პრემიერას, რომელიც დღეს გამართება მუსიკისა და დრამის თეატრში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ყავას ხომ არ მიიღეთ? თქვენ ზებს აუბრობდით. ცოტა ხმის წინ, სულ რაღაც 2-3 წუთის წინ ყავას ხომ არ მიიღეთ? არა, მადლობა. კეთი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ხალო. არა, არა, მადლობა. კარგი, მაშინ გავაგზავნოთ ეს მაიაკოვსკი და მოგისმინეთ სანამ კარგი გავა. არა, მაიაკოვსკი ძალიან საინტერესო, უბრალოდ ყველგან საერთოდ ესეთ პიესების დროს ძალიან რთული არის ზუსტი თარგმანის მოძებნა. იმიტომ რომ მე მგონია რომ ისევე როგორც შექსპირშიც ძალიან რთულია გააკეთო ის თარგმანი, რომელიც მისაღები და ზუსტი იქნება დღევანდელი მაყურებლისთვის. ამაზე ბევრი მუშაობა საჭირო, მათ შორის ალბათ იქნება მაიაკოვსკი. ესე პრემიერას რომ დავუკრუნდეთ. დავუკრუნდეთ პრემიერას. ანუ თანამედროვე დრამატურგი და სკანდალური. მე რო წავიკითხე აღწერას თეატრალური ფესტივალის გვერდზე, ცოტა გაუგებარი იყო სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ იქ ეწერა რომ ესაა პოსტმოდერნული დრამა, მეანიშნებს რაღაც მორალურად გაფუჭებულ ადამიანზე, თანამედროვე ადამიანზე. მოდი თქვენ აგვიხსენით უფრო ზუსტად და რა პიესა, რა სკანდალური არ ვიცი, შეიძლება ეს არ არის თავარი მიზეზი, რის გამოც ავირჩი, იმიტომ რომ პიესას ჩემის აზრით პოსტმოდერნისტულს იმიტომ ვეძახი ალბათ რომ ძალიან ტიპიური პიესა, რომელიც მოგვითხრობს ასე ვთქვათ ევროპული კულტურის ცივილიზაციის დარღვევის აი ბოლო სტადია არის პრინციპში. ეს ეტაპი დაიწყო ალბათ მეორე საუკუნის დასაწყისში, პირველი მსოფლიო ომის, მეორე მსოფლიო ომის და ხლა ამ ასე ვთქვათ ამ ვითარებაშია დღეს ჩვენი ევროპული კულტურა, როდესაც დიდი საოცარი ხელოვნება შეიქმნა 18-19 საუკუნეში, ნელ-ნელა ირულა. და ამ თვალსაზრისით ჩემთვის საინტერესო იყო ადამიანების მდგომარეობა, მაგათი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ამ საზოგადოებაში და ჩემი საზრით ეს პიესა ძალიან ზუსტად ასახავს ამ ერთი ოჯახის მაგალითზე ასახავს იმ მდგომარეობს, რომელიც არის საზოგადოებაში, არა მხოლოდ ევროპული, ჩვენც ჩემი საზრით ევროპის ნაწილი ვართ. თორსები მისი პირველი პიესა არის, არა? იმიტომ რომ რაღაც პიესები არა, პირველი პიესა რომელიც მოუტანა, ასე ვთქვათ, აღიარება და ამ პიესამ საერთოდ მოიგო გერმანიაში წლის საუკეთესო დრამატული ნაწარმოების პრიზი გადასცეს გერმანიაში. ანუ აღიარება მოუტანა ამ პიესამ, თორემ მანამდე ქონდა დაწერილი კი. და ანუ როგორ წააწყდით ამ პიესას? ანუ და რატო გადაწყვიტეთ მაგას? არა, ეს საკმაოდ ცნობილი დრამატურგია უკვე ქართველი თეატრალებისთვისაც, იმიტომ რომ ხო არა, უბრალოდ პიესასთან შეხვედრა მაინც პიესა დაიდგა 2000 წელს დაიდგა ცნობილ ლონდონ თეატრში, როიალ კორტში, ანუ ეგარ თეატრსა სადაც ძირითადი მაგათი ასე თქვა პოლიტიკა არის ახალი დრამატურგების აღმოჩენა. 2000 წელს იყო დადგმა. მე ვნახე პირველად რამოდენიმე წლის იანგვიკის თეატრში ლონდონში და ძალიან მომეწონა თვითონ პიესა. და მივხვდი, ალბათ ჩემი საზრით, ეხლა ძალიან სუბიექტურები ვართ რეჟისორები, როცა ვლაპარაკობ პიესაზე და შინაარზე თუ სათქმელზე დრამატურგის და ვინახე ზუსტად რაზეც მანამდე ვისაუბრე, აი საზოგადოების მდგომარეობა, როცა ადამიანი რჩება მარტო უსუსური და ალბათ თავარი მესიჯი ასე ვთქვათ ამ პიესის არის, როცა ირღვევა ყველანაირი რელიგიური, მორალური კოდები, რომელსაც ქმნიდა ადამიანი ამ მთელი საუკუნეების განმავლობაში, აი სამწუხაროდ მეოცე საუკუნე, სამწუხაროდ თუ არის რეალობა ეს არის, ირღვევა და რაღაც ახალი ეტაპი იწყება ჩემი საზრით ევროპულ კულტურაში. და ეს პიესა არის ალბათ აი ბოლო ერთ-ერთი ბოლო ასე ვთქვათ მაგალითი იმ ეტაპის. ბატონმა დათო მახსენა რომ არ უნდა არსებობდეს ტაბუდადებული თემები საქართველოს, თუმცა ანუ არსებობს ფაქტია რომ ცოტა ესეთ ცხელ თემებს საკმაოდ ისეთი კრიტიკის ქარცეცხლში ატარებენ ხოლმე. თქვენ შემთხვევაში კი უნეულად იღებენ და აიღებს მაყურებელს. ნორმალური პროცესია ხოლმე არა მხოლოდ საქართველოში ხოლმე რატომღაც გამახსენა ტარტუფი რომ ა ჩვენთან უფრო მძიმედ არის ალბათ. ოდესაც იყო ტაბუდადებული პიესა. ანუ არის ეგეთი თემები რომელიც ალბათ ადამიანი მაინც შინაგანად გამბედაობა არ ყოფნის ამ შიშარა რაღაც მომენტებში, როდესაც ცდილობს აირიდოს ამ თემებზე საუბარი, იმიტომ რომ ამისთვის ჭირდება რომ ჩაიხედო შინაგანად და პიესა ზუსტად ამაზეა აგებული, ანუ იმ შიდა ინსტინქტებზე ან სურვილებზე, რომლის გამოაშკარება ადამიანს უჭირს, ცდილობს დაფაროს ასე ვთქვათ. პიესა ზუსტად ამის წამოწევას ცდილობს.
რაღაცა უაზრო აბსურდულ სიტუაციას უყურებ იცინი და ნელ-ნელა ხვდები რომ ეს кошმარია. აი ამის ერთდროული დაჭერა და ამის ნიუანსირება არის ძალიან რთული და მე მგონია რომ ყველაზე მთავარი ამ ჩემის აზრით ამ სპექტაკლის ესეთი მთავარი რის გამოც მე თვითონ ძალიან მომწონს ეს სპექტაკლი არის სწორედ ეს რომ ეს დაიჭირეს ძალიან კარგად და ნუ დათოს ძალიან დიდი დამსახურება ამაში იმიტომ რომ ამის გაკეთება საკმაოდ რთულია. ამ სპექტაკლის დაიწყო თქვენი თემებით, ძიმე თემებით, როცა ახერხებს რეჟისორი დრამატურგი ადამიანის გაცინებას. ეს არის აი უმაღლესი. ხო, მეც ჩემი საზრით პირველ რიგში დრამატურგის დამსახურება, იმიტომ რომ ერთია თემა, მეორე არის თვითონ მისი ლიტერატურული ენა, სტილი, არჩეულიბრი დრამატურგია. ხო, მაგრამ მას ილმორსთან არჩეულია, ხო, მოდი შევთანხმდეთ. და ქართულ მომსახიობებს დრამატურგს რაღაცა. როგორ მიიღეს? ბატონო, ქართულ მომსახიობებს აი როგორ ითამაშეს? იცით რა არის? ალბათ ერთ-ერთი ჩემი ამოცანა იყო შემექნა ევროპული სპექტაკლი. რა, იმიტომ რომ ისეთ, როდესაც, ნუ პიესა თვითონ ამას მოითხოვდა, იმიტომ რომ ზარენ ხოლოდ ძიმე თემების სტილისტიკა თვითონ ზუსტად უნდა გადმოგვეტანა ასე თქვა ენა დრამატურგის და არაჩვეულებრივად იმუშავებს სახიობებმა. რა თქმა უნდა ამისთვის დაგჭირდა დრო. მაგრამ მე ძალიან კმაყოფილია კლიენტ ანსამბლით, მიდგომით, მუშაობით, არ ვიცი. და რაც თავარია აი ჟანრის სტილისტიკის გაგებით, ამას არაჩვეულებრივი ინტუიცია და ნიჭი ჭირდება და მე მგონი, არ ვიცი, სპექტაკლზე საუბარი არ მინდა ჩემ სპექტაკლს, მაგრამ ჩვენ ხვდა ორი ჩვენება, მაგალითად, შიდა ჩვენება მეგობრებისთვის, თეატრალებისთვის და ფესტივალზე ხვდა და მსახიობები დრამისა და მუსიკის თეატრიდან არიან დაკავებულები. დიახ, ყველა არის ჩვენი, დიახ. არაჩვეულებრივი ანსამბლია ისე, ეს ევროპული სპექტაკლი. იმიტომ რომ გონიერო ქართული სპექტაკლი, აი თუნდაც მარკესთან თქვენი თანამშრომლობა. გონია რომ ის ქართული ხედვა, ქართული სპექტაკლი. მარკესის წმინდა ქართული სპექტაკლი იყო. იქ ესე ზუსტად ეს ამოცანა მქონდა, იმიტომ რომ მოდი მაყურებელს ცოტა აუხსნათ, რას ნიშნავს მარკესის და დავით პაპას თანამშრომლობა როგორც ენახსენე, იმიტომ შეიძლება ბევრმა არ იცოდეს. არა, ნუ ეს იყო ალბათ ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი ჯერჯერობით ჩემს ცხოვრებაში. ამაზე მისაუბრია კიდევაც და ალბათ ტელევიზიის საშუალებითაც გაჟღერდა ეს თემა. რამოდენიმე წლის წინ მქონდა ესეთი შემოთავაზება კოლუმბიიდან მის რომანის ადაპტაცია და დადგა. ეს ძალიან იშვიათად ხდება რა, როგორც ვიცით. ეს იყო პირველად, როცა ამ რომანს მისცა მარკესმა, მარტო 100 წელიწადზე არის საუბარი, როცა პირველად მისცა უფლება საერთოდ ადაპტაცია ამ ფილმში, კინოში თუ თეატრში. უბრალოდ გამიმართლა ამ თვალსაზრისით და იმის შემდეგ კიდე ესე პირველი ნაწილი იყო გაკეთებული რომანის, შემდეგ სიმ ჩამიყვანეს და მეორე და მესამე ნაწილი დაიდგა. ტრილოგიას არ გამოიტანდეთ სიტყვაზე თქვენთან, თქვენ სცენაზე. ან არ გიფიქრიათ, აი მარკეს თავიდანვე სიტყვას თანამედროვე მწერლების გაპიესება, მონდი ესე ვთქვა. და თანამედროვე დრამატურგების. როგორც წესი, ახალგაზრდა რეჟისორები, რომელთაც თქვენ ამბობთ, რომ გზას უკავთ, ამ შემთხვევაში ერიდებიან რატომღაც თანამედროვე დრამატურგების დადგმას. იცი რა არის? როდესაც მე გიტყვი მთელი ჩემი პრობლემა ამ შემთხვევაში სუფთა ადამიანური თვალსაზრისით რა არის? როდესაც მოყავს ახალგაზრდა რეჟისორი და ეუბნები, რომ მოდი, არ შეიძლება შენ მიუთითო რა უნდა გააკეთოს. თუმცა როცა მოდის და გეუბნებათ, რომ მე მინდა ჩეხოვის, შექსპირის დადგმა, რატომ მოდიან და მეუბნები რომ მოდი დადგით მაკდონახი, კეინი დადგით. სარკეინი დადგეს ჩვენთან. ფსიქოზი და ძალიან კარგი, ძალიან კარგი სპექტაკლია მაკანაცვლიშვილის და ძალიან გამიხარდა. მე მახსოვს მის ჩაბარებაზე, ძალიან კარგად მახსოვს, რომ ქართველმა თეატრცოდნემ თქვის, რომ ეს რა საშინელებაა და რა უბედურებაა და რა დროა და საერთოდ რატო უნდა დაიდგას ეს სპექტაკლი, თუმცა ამის შემდეგ ამ სპექტაკლმა ძალიან ბევრი მოგზაურა და ძალიან ბევრი პრიზები წამოიღო ყველგან სადაც ჩადიან და მართლა ძალიან კარგი სპექტაკლია. პირიქით მე ძალიან მინდა რომ მაკდონახის დაიდგას, მე თვითონაც მაქვს სურვილი რომ დავდგა. ძალიან მინდა რომელი პიესა, რომელია და ქართულად არ ვიცი როგორ ქვია. ადამიანი ბალიშო. ბალიშო. ჩილავე კვადუში ხო, ხო და ნუ მინდოდა ამის გაკეთება, ფიქრობდი ამაზე. თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა. მე ვცდილობ რომ ოდესაც მოდიან ეს რეჟისორები არ შევზღუდო მათი არჩევანი. ეს ძალიან ცუდია, როდესაც ერევი პირიქით
რახან მოგყავს, რახან აძლევამ შანსს, უნდა მისცე ის შანსიც, რომ გააკეთოს ის, რისი გაკეთებაც მას გონია, რომ შეუძლია და უნდა იმ ეტაპზე. Ну, мере შემდეგ თანამშრომლობაზე ვთქვათ უკვე, შემდეგ თუ წავიდა თუ თეატრიც დაინტერესდა და მერე უკვე შეგვიძლია რჩევის სახით ვთქვათ, რომ იქნებ გენახა ეს და ან გეცა დააკეთ მხარეს და მაგრამ რასაკვირველია, მე თვითონ ვთვლი, რომ რაც უფრო მეტი დაიდგმება თანამედროვე პიესები არის უკეთეს. ძალიან დიდი მადლობა და გადაგეხადოთ უთმოდეს დღეს ესეთ მძიმე დღე გაქვთ და გამონახეთ დრო და მოხვედით ჩვენთან. წარმატებებს გისურვებთ როგორც პრემიერისთვის, ასევე მთელი სეზონის მანძილზე და ალბათ კიდევ ხშირად იქნებით ჩვენი სტუმარი მომავალში. უგრძნეს მადლობა თქვენ და იმით ვიტოვებ, რომ უფრო მეტხანს გააშუქეთ კულტურას ვიდრე პოლიტიკას. დიდი მადლობა. და ჩვენ გადაცემის მომდევნო ნაწილში უკვე დაუბრუნდებით საჩუქარი თეატრალური ფესტივალი. Უნდა გადმოგცეთ ორი სასაჩუქრე ბარათი რესტორანი ლატრუფედან, სადაც თქვენ გაგიმასპინძლებათ ჩვენი შეფ მზარეული, რომელიც ხუთ ჩაბათობით გყავს ხოლმე და დააგემოვნებთ არაჩვეულებრივ კერძებს, გპირდებით, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რამდენად გემრიელია ეს კერძები. მე ძალიან კარგი იქნება აღნიშნა ლატრუფში. კეთილი, დაუბრუნდებით ძალიან მალე გადაცემის მომდევნო ნაწილში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.